გამარჯობათ ბავშვებო. ფეხარტარხზე აკო და პრინცესები. დღეს ჩვენ ვიღებთ პოპკორნებს და ჩვენი პოპკორნები არის ნაირნაირი არომატით. მე მაქვს ხილის. ნაირნაირი ფერი. რა საინტერესოა რა გემოექნება? აბა ელენეს? მე მაქვს კარამელი. Карамелис. Уф, снятие, да. Мемакс Марелис. Чоулебри Марелис. Аба? Мемак Палис. Уф, рагемриели იქნება, როგორც чипсы ისეთ. Мемак шоколадис. Карги, модит гаухснат аба და დავაგემოვნოთ. ამოიწიეთ თავისი პარკებიც და ნახოთ როგორია. ფრთხილად პარკით ამოიღე და ნახოთ როგორია. ო, რა ლამაზია. აკოსი რა ფერადია. აბა ელენეცი ამოიღე, ნახეთ, აი აი ეს ყველა ერთად. ძალიან ლამაზებია. ბავშვებო, მე მეგონა მარტო შოკოლადი იყო თუ მე ვანილი. ვანილი ხარ აბა და ჩატ. მე გავსინჯავ. აბა ნა მაგრამ აბა ელენესი როგორია? ელენეს კარამელის. აბა გასინჯ ელენე თუ არი კარამელის? დადამთა ფარები. არი კარამელის? აბა თეკლა. უბრალოდ ზოვის მარილის. თეკლა. აბა ნახოს ზოვის მარილის. გასინჯი აბა თეკლა. ჩოლები. კარგი. გემრიელია? აბა ნინი. მე მარილი. ყოლის, ყოლის. აბა ნახე. აბა ანას. ამოაძრე პარკით როგორია შენი? გემრიელია. შოკოლადი. უგემრიელესია, ყველა მოეწონათ ბავშვებს. მოდით გავითამაშოთ. დაი. მოდი აკო საუხიოთ თვალები და თუ გამოიცნობს რომელი პოპკორნია. კარგი, აბა გაასინჯეთ ახლა აკოს. გააღებირი აკო? აკო მიხვდი რისია? შოკოლადი. შოკოლადი. ყოჩა აკო გამოიცნო. აბა. აბა ელენე გამოიცნო. ორი ჩაუდე? ერთი. აბა ელენე თუ. აი გამოიხედა. კარგი ნინი. აბა თუ გამოიცანი. ვერ გამ. არა, შოკოლადი. ანა დაღებირი. ვერც. ჩაო. ეხლა შენ სინჯი აბა. შენი ხელიდან თუ გამოიცნობს. აკო გააღებირე. გრაველი. ოჩა. ანა აბა მიდი. ჩოლები. ოჩა. Ой, чаха, мой. Фотошорис შესაძლებელია რომ ყოფილიყო მართლაც არამელი, იმიტომ რომ აია
არის კარამელიც. ამიტომაც შეიძლება ფერადია და ნახეთ ეს კარამელის იყო. კარამელი არ ჩაუდო იმას. მელე, აი ეს ჩაუდო. ის ჩაუდო. შავი. აი ასე ჩაუდო. აბა გასინჯეთ ეგა თუ ქონდა მაგას და ეგ ასე გიგო. არ იყო მაგდემო? აი ამ. არა. ამ დროს გავკეთე რა. მართლაც უგემრიელესი. კარგად ჩაღეჭე, კარგად გემო გაუგე. აბა თუ მიხვდები ნინი. რა მოიცნებს? ხო. რაო ნინი, აბა რა დასკვნა გამოიტანე, რისი გემო აქ? ესე გემო აქ. შოკოლადია? შოკოლადია? კარამელია? მარილის? არა. სწორია, მარილიანია. ანას მეორედაც მარილიანი შეხვდა. პოლის არა, ეს იყო ანა ეს. გამოიცნო ანა. გააღები. არამელი? ა? არა. აბა გადაახალისე ხაბონებაში, ისი გემო შესაძლებელია ყოფილიყო. კი, არა, ესე ყალამელია. ხო, შოკოლადი იყო. ყველა ჩამოვიდეთ და ჩავდოთ თეკლას. და თუ გამოიცნობს. ხო, ყველას პოპკორნი გამოიცნოს თეკლამ. აბა რიგრიგობით. აბა თეკლა. ფერადი, მაგრამ ერთ ვიტყვი ბავშვებო, ყველამ თავისი არ ჩაუდოს, იმიტომ რომ თეკლა მიცის ვის ვის აქვს. ამიტომ არეულად ჩაუდევით. აბა მიდი. ანა, აბა მიდი შენ. თეკლი პატარა ვინც. აჰა. ვისი? მოიცადე აბა. კარამელი. სტორია, ოჩა. ოდერ გამოიცა. აბა ელენე. გამოაგდები. აბა? ფერადი. ოჩა, გამოიცნო. კიდე ერთი. ერთი კიდე, აბა. შოკოლადი. ოჩა, თეკლამ ყველა გამოიცნო. ოჩა. ახლა ჩემიდელია, ახლა ჩაუდო. კარგი. გამოდი ეკოჩვენე. ეი. ფერადი. ხო. ოჩა. ოჩა ღელენ. ლენე გილო ფერას. აბა ელენე? ჩავლებები. არა. არა. ყველის. ა. ნან. ახლა. აბა ელენე პირი. კიდე ორი, თუ ერთი კიდე. კიდე ერთი ან. ელენეს. ჩავლებები. არა. არა. აერია გემოები. შოკოლადი. კიდე ერთი ან ჩოდი. არა. ჩოდი. ოჩა, გამოიცა. ელი გამოიცა. აჰა. გაგებინიაკო, გამოიცნობს. ყოლი. ოჩა. აბა თეკლა მიდი უცებ. აჰა. ტემპერები. უნდა შეცვალო, ეხა უცებ. აჰა. შოკოლადი. არა. არა. კარამელი. კარამელი სტორი. კი, და ამე.
ბაღი აკო? ფერად. სწორია, ყოჩა. ახა მინიკას ჩაგე. მინიკას ჩაგე, ხო აუ. ანა. აბანინი? ნინი, ცოტა ადვილად გამოსაცნობი თუ არ მივეცით? ავარისია? მარილიანია? ყველიანია? შოკოლადისა? კარამელი არის. არა. არა, ფერადი, ფერადი. ფერადი. კარგი. კიდე. Mhm. აბანა. გვასახელე არ მოიძრო? არ მოიძრო, არა. ეს მარილი? ზღვის მარილი, სწორი, არ მოიძრო. ჩამოიწიე, ჩამოიწიე. ჩამოიწიე კიდე უნდა გამოიცნო. კიდე, კიდე ანა, კიდე. შუბზე გაიკრა. Mhm. არა, ცალი თვალი თუ უყურებს პირატივი. გაღიანო პირი? შემოგხედი ანა, გითხარი და ისია? ფეღარაძე. ოჩა. არა იწიო, ჩამოდი. კიდე. აი, გახელი. ოცა პერში მაქვს. მოიცა გადაყლაპე აბა? თან გააფრთხილეს პირთან თორსა მიუტან. ხელი შემოვატი აბა. და კიდე ერთი ნინი. ფერადი? კი. ოჩა. და ნინი კომ ახლა? მე. ნიკოს არა. მე ნინი. აბა ანუშკა. ისა. სახელი დაგავიწყდა. ო აი ეს.